მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარობს ყოველდღიურად ტაროს აი ესეთი საჯარო გაშლები და გაწვდით დღის პროგნოზებს, ინფორმაციებს. დღესაც მინდა აი ესეთი საჯარო გაშლა შემოგთავაზოთ ასეთ თემაზე. მიმდინარე მოვლენები. ესე იგი, ვისაუბრებ მიმდინარე მოვლენებზე თქვენ ცხოვრებაში, რა მოვლენებიც მიმდინარეობს, წარსულ შევეხები, მოკლე ანალიზ მოგახსენებთ და მომავლის პერსპექტივებზე გავისაუბრებთ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს მიმდინარე მოვლენებს. პირველი ვარიანტისთვის დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მომისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ენერგო ინფორმაციულ ველსაც დაუკავშირდება ტარო. ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, პირველი შეკითხვა, პირველი ვარიანტისთვის, მიმდინარე მოვლენები. მოდით, როგორ ხედავს ტარო ეხლანდელ, აი მიმდინარე მოვლენებს, რაც თქვენს ცხოვრებაში ხდება ეხლა ამჯერად. მოდით ესევით ავწიოთ. შემდეგ წარსულის მოკლე მიმოხილვა. წარსულის მოკლე მიმოხილვა. შეიძლება ლენორმანის დამჭირდეს. ესე იგი, წარსულის მოკლე მიმოხილვა. მომავლის პერსპექტივები. მომავლის პერსპექტივები. აი ესე გამოიყურება ჩვენი გაშლა, დღევანდელი გაშლა, სქემა, ასე ვთქვათ, ესე გამოიყურება. პირველი, ეს იქნება მიმდინარე მოვლენები. მეორე, წარსულის მოკლე ანალიზი, აი აქ არის თქვენი, და მესამე, მომავლის პერსპექტივები. აბა ვნახოთ, მიმდინარე მოვლენები, როგორ ხედავს მიმდინარე მოვლენებს. მიმდინარე მოვლენები გავს თქვენს ყოფნას ბრძოლის ველზე. მაგრამ ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს. ან სიტუაციას, სადაც იცით რას აქვს ადგილი, ვიღაცის მხრიდან თქვენს დამცირებას არა. უფრო სწორად, რაღაც თავზე გადავლას თითქოს, რაღაც ენერგიების აგლეჯვას, თქვენი ინტერესების უგულებელ ყოფას. აი ნახეთ, შეხედეთ, რომელი ხართ აქ თქვენ. აქ თქვენ ხართ აი ეს ადამიანი, რომელიღაც ადამიანი, ეს არის ტირის ფაქტიურად. ეს არ ტირის, მაგრამ საკმაოდ დაზარალებულია. ხოლო ეს ადამიანი კი არის ის, ვინც თქვენ ცხოვრებაშია და ერთგვარი დესტრუქციული ძალა, რომელსაც შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში ნეგატივი. ეს არის პიროვნება მამაკაცის სახით. იცით რა არის, შეიძლება ეს მამაკაცი იყოს, შეიძლება სიტუაციაც შეიძლება იყოს ისეთი ეხლა თქვენ ცხოვრებაში, რომელიც არის ძალიან ისეთი წვეტიანი, როგორ გითხრათ, აი მტკივნეული სიტუაცია თქვენთვის ეხლა. ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს. და აქ ხართ თქვენ.
სხვათაშორის თქვენ გაქვთ რაღაც ეზოთერული ცოდნა, თქვენ ხართ სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი, მასე რომ არ იყოს თქვენ ეხლა აქ არ იქნებოდით და მე არ მეყურებდით. თქვენ გჯერათ სამყაროს აი ამ უხილავი ძალების, თუნდაც ტაროსი, აი ღვთის ძალების, სამყაროს თანადგომის, თქვენ ხართ ინტუიციურად განვითარებული ადამიანი, მენტალურად განვითარებული ადამიანი. აი ნახეთ. თქვენ გაქვთ დამცავი, ძალიან ძლიერი სამყაროდან და ფლობთ ძლიერ ინტუიციას. აქ არის დაფარული ინფორმაციაც თქვენზე, აბა ვნახოთ, ნახოთ, შევხედოთ აბა. ყველაფერი კარგად იქნება, თქვენ გიცავთ, აი ძალიან ისეთი შეიძლება ძალოვანი პიროვნება იყოს, ან შეიძლება სიტუაცია თქვენს გვერდით ვინც არის, აი თქვენი კეთილის მსურველი, გესმით? თქვენი კეთილის მსურველი, ვინც რაღაც რჩევებით გამდიდრებთ დრო და დრო, აი რაღაცას რომ შეეკითხებით, ის ძალიან მნიშვნელოვან რჩევებს გაძლევთ. ესეც არის მამაკაცი, მაგრამ ეს ისეთი პატარა ასაკის არ არის, როგორც აი ეს მაგალითად. Ну, კიდევ გეუბნებით, ეს შეიძლება იყოს მამაკაცი, შეიძლება იყოს სიტუაცია, რომელშიც თქვენ აღმოჩნდით. ყოველ შემთხვევაში, აი აქ გვერდით გიდგათ მამაკაცი, შეიძლება იყოს ეს мама, შეიძლება იყოს ბაბუა, ან შეიძლება იყოს რაღაცა ძალოვანი პიროვნება, ადვოკატი, მოსამართლე, რაღაც აი ესეთი, ვისაც ვინც არის კომპეტენტური თქვენს ცხოვრებაში, აი ეს პიროვნება გიდგათ თქვენ გვერდით და გაძლიერებთ. რაც შეეხება ახლა ამ სიტუაციას, ახლა მე მინდა რომ ეს გავშალო, ეს თემა რა უნდა აი ამ სიტუაციას თქვენგან. აშკარად, აშკარად ეს არის მამაკაცი, ახლა უკვე გამოიკვეთა. მამაკაც ეს არის შეუნდგარი პიროვნება, რომელიც რა ვიცი რაღაც ნერვიულად აბაკუნებს ფეხებს უაზროდ და რაღაცა თავისი უნდა რომ გაიტანოს, თავისი აზრი. თავისი აზრი და მინდა გითხრათ რომ ვერაფერს ვერ გახდება ის თქვენთან. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. გამარჯვებული აი ამ ადამიანზე. მაგრამ ცოტა სუსხი შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში და ცოტა არ იყოს ეს გაფიქრებთ კიდევაც. მაგრამ ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება აი ამ ადამიანის წყალობით. მოდით ნახოთ თქვენი თავის დაღწევა აი ამ სიტუაციიდან პირველი ვარიანტისთვის. აი თავს აღწევთ მშვენივრად, ძალიან კარგად, თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. აი მეორეც გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, გენაცვალე. ეს რაც შეეხება ეხლა მიმდინარე მოვლენების, შემდეგ წარსულის მოკლე ანალიზი ვნახოთ აბა, წარსულის მოკლე ანალიზი. ეხლა ეს ისეთი საკითხია, რომ თქვენ უკვე მიხვდებით ვიზედაც არის საუბარი, გესმით? პირველი ხო ვთქვი მიმდინარე მოვლენები, მაგრამ აი ეხლა ესეც თუ დაემთხვა და თუ რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, ეს უკვე აშკარად თქვენი ის არის ისტორია. ხო, ვნახოთ ახლა წარსულთან დაკავშირებით. აქ გამოჩნდა თქვენი წარსული, ნუ რაღაც ახლო წარსული, ჩანს ბედნიერი ხართ. თქვენი ნაყოფიერება ჩანს, არ არის გამორიცხული, რომ აი ეს ფეხძიმობაც ყოფილიყო. ძალიან მიმზიდველი, ძალიან კარგი ქალბატონი. დიდი ძალისხმევა, ძალისხმევა ჩანს, რაღაც აი იცით როგორი რაღაცა საქმეს რომ აი აწვევით, რომ აი გინდათ რომ გამოვიდეს, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა. მიუხედავად ბევრი წინააღმდეგი ადამიანისა და ბევრი ბარიერისა. თქვენ მაინც აღწევთ ამას ყველაფერს და აი ამ ყველაფერს ჩამოიტოვებთ, გესმით? ქვემოთ ეს წინააღმდეგობები და ეს ბარიერები, თქვენ ჩახართ მაღალ, მაღლა ამაღლებული. აი აქ ფინანსური თქვენი მდგომარეობა, ფინანსურად. ეხლა ასეთი სიტუაცია, რაღაცა პერიოდი თქვენ გაგიჭირდათ ფინანსურად და იყავით ძალიან ისე მომჭირნეთ. ვნახოთ აბა თქვენ თავის დაღწევა ამ სიტუაციიდან. პრობლემა რომელიც წამოვიდა მამაკაციდან, პირდაპირ უკავშირდება ამ თქვენს ფინანსებს, ძალიან დააწება ეს აი ამ მამაკაცთან. პრობლემაც რო შეიქმნა,
და თან პლუს რაღაც აი ამ ფინანსებთან არის რაღაცა კავშირი, თითქოს ინტერესი ჰქონდა ამ ფინანსებთან დაკავშირებით ამ მამაკაც, რაღაც აი ესეთი. აი ამ პიროვნებას უფრო მეტი ინტერესი აქვს ფინანსებთან, ვიდრე თქვენს გრძნობებთან, რაღაც აი ესეთი ინფორმაციაა. შემდეგ ნახოთ, ეხლა მომავალზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა, სხვა პერსონალური გაშლა არ არის, რომ ძალიან განვავრცოთ. ნახოთ ეხლა მომავლის პერსპექტივები, მოკლედ პერსპექტივებზე ვისაუბროთ. აი აქ ჩანს თქვენი ესე იგი ეხლანდელი მდგომარეობა და მოდის ეხლა ინერციით აი ეს მდგომარეობა, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა მოდის ეხლა რაღაც მომავალშიც ვრცელდება. ეს ასე ადვილად არ მთავრდება, მაგრამ ნახეთ ეხლა რა ხდება. თქვენ ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან აზრობრივად, თორე ეს ამდენხანს დამთავრდებოდა. თქვენ გიჭირთ აზრობრივად გამოსვლა ამ სიტუაციიდან, რომ იყვნენ გაღიმება და პოზიტიურად შეხედვა. ძალიან ამძიმებთ ამ სიტუაციას. არ გინდათ თითქოს რომ გაუშვათ წარსულში, რაღაცნაირად ებღაუჭებით. თუ გინდათ გაშვება, მაშინ არც უნდა იფიქროთ, ხო და უნდა გაუშვათ როგორც ფიქრებით, ასევე თქვენი ცხოვრებიდან მთლიანად. აი იგნორი გაუკეთოთ ამ სიტუაციას და გაუშვით. თუ არ გინდათ რომ აი ესეთ ჩიხში მოექცეთ, გესმით? ჩანს თქვენი ისეთი გარშემოჯარულია აი ეს სიტუაცია, რომ აი ამ სიტუაციიდან ვერ გამოდიხართ. ამ დროს თქვენშია ჩემოკარგო ეს გასაღებიც და ყველაფერი, რომ თქვენ უნდა გამოხვიდეთ აქედან. თქვენი ცრემლები, თქვენი დეპრესია, თქვენი ფიქრები და ესე იგი აი ეს ქფიტავთ თქვენ, იცით, ემოციებისგან. ემოციები გადის თქვენგან, ენერგია გადის თქვენგან. მოდით ვნახოთ ახლა თუ თქვენ ახლა აქ რო შემოდიხართ, ესე იგი თქვენ გჯერათ, ხო, ტაროსი? გჯერათ ჩემი ნალაპარაკებს, ჩემი ნააზრევის, ჩემი რჩევების, სხვა შემთხვევაში რა გინდათ აქ, ხო? ამიტომ ჩემო კარგო, თუ თქვენ აქ ხართ და ახლა მე მისმენთ, მაშინ მე ასეთ რჩევას მოგცემთ. იმისათვის, რომ თქვენ თავი დააღწიოთ აი ამ ჩაკეტილობას, აი ამ ჩიხურ მდგომარეობას, ამიტომ თქვენ უნდა იგნორი გაუკეთოთ ამ სიტუაციას, არ უნდა ჩაიციკლოთ, უნდა გაიღიმოთ. მოდი პირველ რიგში მოდით ასე გავაკეთოთ, სარკის წინ დადექით და გაიღიმეთ, ხო? აი ეს იყოს როგორც ვარჯიში თქვენთვის. დღეში რამდენჯერმე მიხვალთ სარკესთან, თქვენს თავს გაუღიმებთ ამ სიტუაციას და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ, რომ ეს სიტუაცია არაფერი არ არის თქვენ ცხოვრებაში, რომ ეს არის წარსული, რომ თქვენ აი აქედან მიიღეთ მხოლოდ სასარგებლო, გესმით? მოდით ისე შეხედეთ ახლა ამ სიტუაციას, რომ ეს არის განსაცდელი, რომელიც როგორც აი წამალი, მკურნალი, თქვენი სულის მკურნალი ისე გამოგიგზავნათ სამყარომ და თქვენ უნდა განიკურნოთ აი ამ წამლით. აი ისე მიუდექით აი ამ განსაცდელს. განსაცდელი, როგორც ვიცით, ჩვენ კურნავს აი კარმულ ცოდვებს, კარმულ დაბინძურებს, კარმულ სიმძიმებს, რაც ჩვენს მენტალურ სფეროებშია, რაც ჩვენს მენტალურ სხეულშია. ბიოველზე ვსაუბრობ. ასე რომ თქვენ აი ამ სიტუაციას, რაც დღეს თქვენს ცხოვრებაში მიმდინარეობს, მიიღეთ როგორც თქვენი რაღაც ერთ-ერთი დაბრკოლება, ერთ-ერთი ბარიერი თქვენს ცხოვრებაში და აგრეთვე სამყაროდან, რომ იყვნენ აი გადმოგდებული ერთი სამკურნალო სული, მკურნალი აბი და მიიღეთ ეს აბი, მიიღეთ ეს სიტუაცია თქვენი სულის მკურნალად და გაუშვით თქვენგან, გაიღიმეთ, აპატიეთ ამ ადამიანებს, ვისაც წვლილი მიუძღვით აი ამ სიტუაციის შექმნაში, აპატიეთ, მიუტევეთ, შეიყვარეთ, გაუგზავნეთ პოზიტივი და გაუშვით თქვენგან, ხო? და ღმერთს უთხარით, ღმერთო, მიუტევე ამ ადამიანებს, ღმერთო, რაც გამიკეთეს მე ისინი მიყვარან, იმიტომ რომ მათ მე აი ესეთი ძვირფასი გამოცდილება გამომიგზავნეს, ძვირფასი გაკვეთილი გამომიგზავნეს და მე სულიერად ვიზრდები. და თქვენ მიხვდებით, რომ რა მარხელა სასწაული მოხდება აი ასეთი მიდგომების შედეგად, გესმით? გაიღიმეთ, მეტი პოზიტივით აღივსეთ და რა თქმა უნდა უსურვეთ თქვენს ცუდის მსურველებს, უსურვეთ კარგი,
ხომ გესმით? იმიტომ რომ აი ასეთი ნაბიჯებით, ასეთი მიდგომით ისევ თქვენ დაგიბრუნდებათ აი ეს საქციელი ბუმერანგის პრინციპით, ხო? და ამიტომ თქვენ ასე უნდა მიუდგეთ ამ საკითხს. ასე რომ პირველი ვარიანტი აი ასე გამოჩნდა ჩემო კარგო. მე გეტყოდით რომ ეს არ არის ცუდი, ცუდი ამბავი არ არის, ეს არის პირიქით თქვენი მენტალური და სულიერი და აი წარმატებების, რო ვიტყვი, წინა მორბედი პერიოდი. თქვენ ამის მერე მოგელით წარმატება, ბედნიერება და უფრო სიტუაციების დალაგება. აი ეს იყო პირველი ვარიანტი. ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ მიმდინარე მოვლენებზე, წარსულზე, წარსულის მოკლე ანალიზი მოვახდინეთ და მომავლის პერსპექტივები. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი ნახოთ აბა. არც ერთი ინფორმაცია არ არის ცუდი. ზოგადად, ყველა ინფორმაციისთვის უნდა იყოთ მზად. თავარია, რომ ვიყოთ ჯამრთელად, ხალხო. ვინატროთ, რომ ვიყოთ ჯამრთელად, გაუფრთხილდით თავს, ხო? თქვენს ჯამრთელობას გაუფრთხილდით, დანარჩენი ყველაფერს მოევლება, ყველაფერს. არი ნერვიულოთ არაფერზე, რამდენადაც ნერვიულობით პირიქით კეტავთ იმ წარმატების ენერგეტიკულ არხებს, ფინანსურ არხებს კეტავთ, ბედნიერების არხებს კეტავთ, აი ამ სტრესული, სპაზმიური მდგომარეობით. სტრესი იწვევს სპაზმს. და მათ შორის ენერგეტიკული არხების სპაზმს. და როგორ გინდათ ახლა ენერგეტიკულმა არხმა შემოუშვას ღვთის მადლი, როცა ის არის სპაზმიური, ხო? რანაირად გინდათ. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი აზრები, განეწყვეთ პოზიტიურად, ბედნიერად ნებისმიერი სიტუაციის მიმართ. კიდევ გეუბნებით, მთავარია ჯამრთელად ვიყოთ და ჩვენი ახლობლები, ჩვენი კეთილი ხალხი და ჩვენი საყვარელი ადამიანები იყვნენ კარგად. და ზოგადად ქვეყანაშიც იყოს მშვიდობა. მოდით ამისთვის ვილოცოთ ჩვენ. ვისურვოთ. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, მიმდინარე მოვლენები. მიმდინარე მოვლენები. მეორე ვარიანტისთვის. მეორე წარსულის მოკლე ანალიზი. და მომავლის პერსპექტივები. მომავლის პერსპექტივები. მეორე ვარიანტია ეს. მიმდინარე მოვლენები ვნახოთ აბა, როგორ ხედავს მიმდინარე მოვლენებს. ოხოხოხო. მიმდინარე მოვლენები, რომელიც პირდაპირ უკავშირდება მამაკაც, ესე იგი, როგორც ხედავ რა, ადამ ქალბატონები, მამაკაცები შემოდიან ტაროს არხზე ძირითადი მიზნით, რომ გაიგონ თავიანთი მეორე ნახევარი რას აპირებს, რა აქვს გულში. დაბრუნდება თუ და თუ არა, მიატოვებს მათ თუ არა. ეს პაუზა არის თუ ურთიერთობის გაგრძელება თუ დასასრული. აი მარტო ეს აინტერესებს ხალხს. Ну, в принципе, амазе триалевс теле самқаро сиқварулзе და ორი ადამიანის გრძნობებზე, პრინციპში ასეც არის. მოკლედ, მიმდინარე მოვლენები ჩანს თქვენი ასეთი. ფაქტიურად ძალიან დათრგუნული ხართ თქვენ, მე მგონი ხედავთ აქ რა სიტუაციაც არის. ეს არის 10-იანის ხმლები, სიტუაცია, ეს არის ძალიან ძიმე სიტუაცია, როცა ადამიანი უკვე ფაქტიურად სულიერად მკვდარია, შეიძლება ითქვას, გულმოკლულია, ხო? ვიღაცის მხრიდან და ეს უკავშირდება მამაკაცს. გაშირდება მამაკაც თქვენი ეს მდგომარეობა. მოდით ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა აღდგეს. რამდენად არის პერსპექტივა? არის პერსპექტივა, ჩემო კარგო.
არის პერსპექტივა და ნუ ნერვიულობთ. ეს პიროვნება ასე ადვილად არ გავა. მაგრამ ეხლა რა მაქვს? მე ერთი ეჭვი იცით, ერთი ეჭვი რა მაქვს? ეხლა ეს არის უფრო შემდგარი პიროვნება, უფრო ასაკოვანი ადამიანი. ასაკოვანი ადამიანი, რომლის მხრიდანაც აი ზურგშექცეული ხართ. მაგრამ გამოჩნდა აქ მეორე პიროვნებაც, მეორე პიროვნება, რომელიც თქვენკენ არის, გესმით? ეს ზურგშექცევით, ეს გვერდულად იყურება იქით. მაგრამ ეს პიროვნება პირიქით თქვენკენ. თქვენკენ ჩქარობს თითქოს, რაღაცა მოვლენები მოდის თქვენკენ. მოდით აბა ვნახოთ ამ პიროვნებასთან რა ჩანს თქვენი ურთიერთობა. თქვენ ისე ხართ დადარდიანებული, რომ არავის დანახვა არ გინდათ ამ ეტაპზე. მოიხედეთ ჩემო კარგო, უკან არის პერსპექტივა, არ დამთავრებულა ჯერ კიდევ არაფერი, ხო? არ დამთავრებულა, იქნებ უკეთესი შანსი გელოდებათ. მოიხედეთ უკან, აი თასები, რომელიც ტაროში ასოცირდება გრძნობებთან, ემოციებთან. ეს რაც შეეხება მიმდინარე მოვლენებს, მოდით ახლა გადავიდეთ წარსულის მოკლე ანალიზი. წარსული რა ხდებოდა წარსულში? წარსულში ხდებოდა ის, რომ თქვენ კარგად გრძნობდით თავს პიროვნებასთან. ეს იყო, რო ითქვენ, აი კარგი ინტიმი, კარგი სიყვარული, კარგი ურთიერთობა, კარგი გაგება. სანამ მანამ არ ჩაერია ვიღაც ქალბატონი, მესამე პიროვნება, რომელმაც აი გააფუჭა აი ეს ურთიერთობა, კლიმატის შეცვლა, ფაქტიურად კლიმატი. ეს სიტუაციის შეცვლა გამოიწვია აი ამ ქალბატონმა, რომელიც არც ისეთი პატარა ასაკიც არ არის, მინდა გითხრათ. ეს უფრო არის ადამიანი, ქალბატონი, რომელსაც თავის პირად ცხოვრება არ გააჩნია და სულ ცდილობს, რომ აი ვიღაცებს გაუფუჭოს საქმე. ხო, რაღაც აი ესეთი გააფუჭა, მოკლედ აი ესეთი კარგი ურთიერთობა აი ამ ქალბატონის ჩარევამ. რა შეეხება ახლა მომავლის პერსპექტივები? მომავლის პერსპექტივებში ჩანს აი ასეთი სიტუაცია. ჩანხართ თქვენ და ფინანსები, ფინანსური კმაყოფილება ჩანს თქვენი მხრიდან. და არ არის გამორიცხული, რომ მიგრაციაც ჩანდეს, ან დაბრუნება, ან წასვლა, აი ამაზე ფიქრი ჩანს, დიდ გზაზე წასვლა, და ეს არის თქვენი მონდომება და ფიქრი მატერიალური უზრუნველყოფის, მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ფიქრი. თუმცა ეს ფიქრი, ეს გეგმა რაღაცა ძალიან ჭიანურდება, რაღაც აი დროში. დროში არის გაწელილი ეს თქვენი იდეა. ეს თქვენ ჩანხართ, აქ ჩანს უკვე ქალბატონი კმაყოფილი ფინანსური მდგომარეობით, მაგრამ ამოვარდა აი ესეთი სიტუაცია, დიდი ხელის შემშლელი, და მოდით ახლა რასთან არის დაკავშირებული აი ეს ტუზი, ემოციური გარღვევა ფაქტიურად. მოდით ნახოთ, რასთან არის დაკავშირებული. რასთან არის დაკავშირებული? ეს არის გამოძახილი, თქვენი პირადი ურთიერთობის გამოძახილია. ზურგის შექცევა მამაკაცის მხრიდან. აი. ზურგის შექცევა მამაკაცის მხრიდან. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის შემოკარგებული. ნორმანი აღარ დაგვჭირდა. ასე რომ მთლიანად ტარო რაიდერით შემოვიფარგლეთ, რო იტყვიან დღეს, და მოგაწოდეთ ინფორმაცია. ასე თემაზე ვისაუბრეთ: მიმდინარე მოვლენები, წარსულის მოკლე ანალიზი და მომავლის პერსპექტივები. ტარო გაიშალა ორ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემოკარგებო, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, მითითებული არის აპლიკაციები, რომელი აპლიკაციითაც გნებავთ, იქ შევხვდებით ვიდეოს არის საშუალებით და ვისაუბროთ. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამ ყველაფერზე გავისაუბროთ პირადად.
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მინდა გულწრფელი მადლობა გითხრათ ყოველ თქვენთაგანს, ვინც მისმინეთ, ვინც მიყურეთ, ვინც იწერს ჩემს არხს და ვინც გამოიწერა ჩემი არხი, ტაროს არხი. ყველას მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატებული დღე ქონოდეთ და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.